რატომ მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ესწრებოდით დღეს სასამართლო პროცესს, ზოგადად სააკაშვილთან დაკავშირებით, არაფერი არ არის ცალსახა, ყველაფერი იწვევს დისკუსიას. დღეს იყო ასეთი დისკუსია ჟურნალისტების დასწრების თემასთან დაკავშირებითაც. გვითხარით თქვენი პოზიციაც ამ თემაზე, ანუ თითქოს სააკაშვილმა რატომ მიიწვია ჟურნალისტები რაღაც ასეთი კითხვებიც ისმებოდა ხოლმე. გვითხარით თქვენი შთაბეჭდილება და პოზიციაც ამ თემაზე. მარტივია ის დაინტერესებული მხარეა, რომ საჯარო გახდეს ეს სასამართლო, მის ინტერესში შედის, რომ ჟურნალისტები და რა არ აქვს მნიშვნელობა, რომ არ წარმოადგენენ ისინი, ხედავდნენ და არა მხოლოდ ხედავდნენ, აშუქებდნენ და ადამიანებს უყვებოდნენ შემდეგ საკუთარ შთაბეჭდილებას, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ პროცესზე დაესწრება, სააკაშვილის ჩანაფიქრს და მის სურვილებს ძალიან მარტივად მიხვდება. ძალიან უსურია ბრალდების მხარე და თან როდესაც სააკაშვილის ფაქტორმაც ბუნებრივია განაპირობა ის, რომ ბევრი დეტალი დაზუსტებული იყო. და რა არის ეს შთაბეჭდილება, რაც თქვენ გაქვთ მოსაყოლი დღეს? გეწერათ, რომ რაღაც თავრობის ხდომის შთაბეჭდილება დაგჭირეთ. ერთია ეკრანზე რას ხედავთ, მეორეა რასაც უშუალოდ უყურებ ადგილზე და დარბაზში იყავით დღეს. აი მაგალითად, მე რამდენიმე საქმეზე, რომელსაც ყოველთვის პედალირებს ბრალდების მხარე სამთავრობო არხებზე, ეს არის სიტყვაზე ერთი რომ გამოვყოთ, ტაილანდის საქმე. ნებისმიერ ადამიანს გაუჭირდება იმის წარმოდგენა, რომ ტაილანდში შეიძლება და მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლები პოლიტიკურ მოლაპარაკებებზე წასულიყვნენ, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ამ ქვეყნისთვის. ანუ ტაილანდი ყველასთან ასოცირდება მასაჟებთან, ზღვასთან, კარგ ცხოვრებასთან, დასვენებასთან. ანუ დღეს ბევრი ისეთი დეტალი განუმარტეს, მათ შორის ჟურნალისტებსაც და ხოლმე მაყურებლებსაც, იმიტომ რომ ტრანსლაცია მიმდინარეობდა, რაც დარწმუნებული ვარ, რომ მანამდე ყოველთვის ინიღებოდა რაღაცა პიარის კუთხით. შესაბამისად, ჩემთვის ძალიან ბევრი, მე მათ შორის დავეთანხმე, ალბათ არ იქნება ესეთ რთული წარმოსადგენი ედუარდ სააკაშვილის საკითხშიც, მაშინ როდესაც 6 მილიონზე მეტი სხვისი შულების სწავლის დაფინანსებაში აქვს გადახდილი, გასაგებია მისი მორალური შეკითხვა, მორალურ ასპექტში დასმული, რომ რატომ არის გასაკვირი, რომ ძალიან კარგი მოსწავლე ედუარდ სააკაშვილისთვის სწავლა დაფინანსებინა. ანუ იყო ისეთი საკითხები, რომელიც ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის მნიშვნელოვანი აღმოჩნდა და მეც კი არ ვიცოდი ეს თემები, დარწმუნებული ვარ, სხვა არ იცოდნენ. რაც შეეხება მთავრობის ხდომას, კი მე ბოლო ნაწილი განსაკუთრებით იყო მთავრობის ხდომა, იმიტომ რომ მისი სამოქმედო გეგმა, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ზურას მომესმოდა. მისი სამოქმედო გეგმა ჩამოაყალიბა, არ ვიცი ახლა დავალებებს ვერ გასცემდა თურმე, თუმცა რაღაცა ეს პათოსი იგრძნობოდა დღევანდელ სასამართლო პროცესში. ანუ აი ერთია რაც იყო სიახლე ჩვენთვისაც, მედიისთვისაც და ამაზეც გაუსვიხაზი, მეორე არის ის რაც ვიცოდით და რაზეც მოვისმინეთ განმარტებები, გულისხმობ შეცდომების ნაწილს. აი რა მნიშვნელობა აქვს პროცესისთვის ამ თემებზეც საუბარს, თითქოს გაფართოვდა დღეს მისი აუდიტორია სასამართლოზე. ვნახეთ განმარტება პირველ ხდომაზე, ახლა იყო ოდნავ ვრცელი ჩამონათვალი, ვისთანაც მას აქვს სალაპარაკო. აი რა მნიშვნელობა აქვს სწორედ ამ ნაწილს ზოგადად პოლიტიკურ პროცესში? საზოგადოების საკმაოდ სოლიდური ნაწილი და გასათვალისწინებელი ნაწილი მიხელ სააკაშვილისგან ამ ასეთი ტიპის აღიარებებს და ბოდიშებს ითხოვს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, როდესაც რაღაცნაირად მერე ბოლოს ალბათ უყურა, მე მგონია, რომ ადამიანებმა მას სოციალურ ქსელში არსებული სტატუსები, შეფასებები გაუზიარეს და გაუგზავნეს წერილობით. მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ხო, ძალიან სწორია, როდესაც რაღაცა მაგიდასთან ადამიანებს დასდომას ურჩევს, თხოვს და ისიც მესმის, რასაც გულისხმობს. თუმცა ის, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს და დიდ ნაწილს სურს მიხელ სააკაშვილისგან მოისმინოს ასეთი ტიპის შეფასებები, სადაც არის ბოდიში, სადაც არის სინანული, ეს ძალიან ლოგიკურია და მე ვფიქრობ, რომ მიშა მას იგრძნო. იგრძნო როგორც პოლიტიკოსმა, რომელიც გრძნობს ხოლმე ძალიან კარგად ადამიანების ასეთი ტიპის დამოკიდებულებებს და მეორეს მხრივ, მე მაინც მგონია, რომ მისმა გარემოცვა მას მიაწოდა სოციალურ ქსელში. ერთი კითხვაც მინდა მოვასწრო აქ იყო, რომ ჯერ მოითხოვოთ ჩემი გათავისუფლება. ასეთი მოწოდება ვინ იყო ამ ტიპის მოწოდების ადრესატი თქვენ როგორ ფიქრობთ? ჯერ მე ვარ მძევალი და ჯერ ხომ არ ითხოვდით ჩემ გათავისუფლებას? ასეთი ნაწილიც იყო დღეს მისი. მე ვფიქრობ, მიხელ სააკაშვილმა მიმართა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ითხოვდა მის საავადმყოფოში გადაყვანას, იმიტომ რომ მან იცის, რომ რაღაცნაირი მორალური წინააღმდეგობა ბევრს აქვს. ანუ ადამიანები არსებობენ, რომლებიც ითხოვდნენ საავადმყოფოში გადაყვანას, მაგრამ შეიძლება ორჭოფობენ მის თავისუფლებასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ დღეს მიხელ სააკაშვილი სრულად ამ ადამიანებს მიმართავდა. ძალიან დიდი მადლობა. ნანუკა ჟორჟოლიანი იყო ჩვენი სტუმარი.